გამარჯობა, ჩემი სახელია მარიამი და მინდა გაჩვენოთ ერთი კვირა ქიმიის სტუდენტის ცხოვრებაში. ორშაბათი დაიწყო დილ ადრიან, გავეშურე უნივერსიტეტისკენ და შევუდექი საქმეს. ჯუნიორი პროექტი დავიწყე, რომელიც გულისხმობს ნანოწლაკების დასინთეზებას, მათ მოდიფიკაციას და მოკლედ დახასიათებას. მამდა ჩავატარე გაკვეთილე ჩემს მოსწავლესთან, დღეში მოიფარგლებოდა უნივერსიტეტში ყოფნით და სინთეზის დალოდებით. მერე 5 საათისკენ უკვე გადავედი იქეთ კორპუსში ლექციებზე. ლექცია და ორი სემინარი მქონდა ანალიზის ფიზიკურ-ქიმიური მეთოდებით. ძალიან საინტერესო იყო, ვისი ამოვნა ძალიან. 8 საათზე უკვე 8 წუთებზე დავამთავრეთ. ცოტა უკვე რაღაც ცუდ ვიყავი სიმართლე რომ გითხრათ, ისე შეგრძნება მქონდა თქო სიცხე მქონდა, ძალიან დავეღალე. დავესწრე ფრანგულის გაკვეთილს, ნახევარზე წამოვედი სახლში. სამშაბათი ძალიან ადრე დაიწყო, დილის 7 საათზე გავიღვიძე და წავედი უნივერსიტეტში. ეს რა სკრინიც იყო ნაჩვენები პოდკასტს უსმენ ხოლმე დილაობით. გავაგრძელე გუშინ დაწყებული საქმე. ეს ჩემი ნანოწლაკები გამოშრა. ახლა შემდგომი სტადია რაც არის, ის უნდა გამეკეთებინა მოკლედ დეტალებში აღარ ჩავუღრმავდები. ნახევარი საათი შევძელე ფსიქოლოგიაზე დასწრება და მერე გამოვედი, იმიტომ რომ ულტრა ბგერით აპარატში მქონდა ჩადგმული ეს ჩემი სითხე და უნდა მიმეხედა, ძალიან დავიღალე. ცოტა ხანი ფრანგულად უყურებდი Total Spice, მე რაღაც საქმეები რაც მქონდა დავასრულე, ცოტა წავიმეცაინე და წამოვედი სახლში. 4 შაბათს დიად არ გადამიღია, ვარჩევდი სქემას, რაც დავალებად მქონდა და ეს ჩემი ნანოწლაკები გავზომე ნანოსაიზერზე, უბრალოდ რამაც ძალიან დიდი დრო წაიღო, იმიტომ რომ სანამ ავამოქმედე ეს აპარატი, მოკლედ. ეს არის 5 შაბათი, 5 შაბათს ძალიან მომწონდა ჩემი აუთფიტი, მქონდა ბუნებრივი ერთა ქიმიის ლექცია და ორი სემინარი, ეს არის ჩემი საყვარელი საგანი ამ სემესტრში. ძალიან მიყვარს ამ საგნის ლექტორი თანაც და დიდი სიამოვნებაა ხოლმე 5 შაბათობით ეს 3 საათი. ვნახე მე ჩემი მეგობრები კაფეტერიაში, ორივე ნინი და მერე დაგვეწყო ანალიზის ფიზიკურ-ქიმიური მეთოდების ლაბი, რომელიც დაახლოებით 1 საათში, 2 საათში დამთავრდა. ცოტა ხანი ისევ ტექნოლოგიურში შევიარე, მერე ისევ ჩემი მეგობრები შევხვდი. მოგზავნით ჩვენთან. ჩვენ ძალიან გვიგვარა. ჩვენთან კულინარიის აკადემიაში. აქეთ არის ჩვენი განყოფილება, სადაც ვაწყობთ ტურთუშეუ, პასტას, შემდეგზე შემოთავაზებთ. ამჯერად ჩვენ გამოვაწყდით ჭაბავის დაახლოებით 3 საათი მქონდა დრო სამ გაკვეთილს დავიწყებდი, ასე რომ მოვილი ყველა საქმე. 8 საათზე მე ჩავატარე გაკვეთილი და 9-მდე უკვე მოვრჩი, გამოვიძახე ტაქსი და წავედი ტიგასთან დასარჩენად. რომ მივედი გამოვიძახე თეატრია, ძალიან მონტრებული ვიყავი. ეს არის პარასკევის დილა, 10 საათზე უკვე უნივერსიტეტში ვიყავი. 2-მდე ვერ დავიწყებდი ჩემ ექსპერიმენტს, ეს ფაგების კვლევის საქმეები მოკლედ და მანამდე ისევ და ისევ რაღაცა ვიმეცაინე და მე მთელი დღე research-ს დავუთმა. ეს არის შაბათი, შაბათს მქონდა გამოთვლითი ქიმია დილის 10 საათზე. ახალი რაღაცები ვისწავლეთ, რაც აქამდე მართლა არ ვიცოდი. ეს არის ჩემი ლაბში გაგრძელებული საქმე, აქ ვითვლი, რამდენი უარყოფითი კოლონია ჩამოაყალიბა ჩემმა ფაგმა. მქონდა მე ბუნებრივი ერთა ქიმიის ლაბი, რომელიც ამ შაბათს ძალიან დიდი ხანი გაგრძელდა. მე და მიქაძე დღეს ვართ მოდელები კამპუსის კაფეტერიის რომელიღაც ობიექტი. Real influencers. ოღონდ ესენი დავფოლოვე ამ წამს. Are you guys taking a video or something? და ეს არ იქნება ბოლო რეკლამა ფოტოშოპის. სანამ რეაქციას ველოდებოდით, უცებ-უცებ რა საქმეებიც მქონდა, თან ვაკეთებდი პარალელურად. ასე დასრულდა ლაბი. ტაქსში მძღოლი ფრანგულად უსმენდა, რადიო იყო თუ რა არ ვიცი, მაგრამ რაღაცები მესმოდა და ძალიან მიხაროდა. გავიმართე ისევ სლიპოვერისკენ და ძალიან საყოველად დასრულდა დღე. კვირად საუკეთესოდ დაიწყო, წავედი ცვეტი ცხოველში. ცოტა ხანი ვიყავით მცხეთაში, ძალიან ვისიამოვნე, იმიტომ რომ ისე მიყვარს მცხეთა და ისეთ ბედნიერებას და სიმშვიდეს მაინჭებს, რომ ვერ წარმოიდგენთ. გავემართეთ აგრარულისკენ, დღეს ტესტირებას ვატარებდით საერთაშორისო ოლიმპიადისთვის ბავშვების შესარჩევად და ტესტირება 4 საათს მოიცავდა, მეთვალყურება უნდა გაგვეწია ჩვენ, მანამდე მე მოვიხელთე ეს დრო და ხვალისთვის ყველაფერი ვიმეცაინე, ქვიზი უნდა დამეწერა ხვალ და წავედით სახლში.